დავალება იქნება ბავშვებო წერილის დაწერა. ანუ ჩვენთვის უნდა დავწეროთ წერილები. მაგრამ წითლებს შეხვდა მილოცვა, ხო? ძვარებს შეხვდა დაპატიჟება, ხოლო ყვითლებს შეხვდა მოკითხვა. ჩვენ უნდა მივულოცოთ ვინმეს ბავშვებო, რომელიც გინდა. აი აქ გონებრივი არის რომ ჩამოყარეთ, ან არ არის სავალდებულო რაც აქ გვიწერია, შეგვიძლია რაიმე სხვა მოვიკითხოთ. წერილი სოციალურად დაუცველ ბავშვებს. ჩვენ ვართ ლესიჭების ნომერ პირველი საჯარო სკოლის ბავშვები. აუცილებლად მოვალთ თქვენთან გავერთობით და მცირე, მაგრამ გულით არჩეულ საჩუქარებს მოგიტან. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ დაუმეგობრდეთ. მას გავაფორმო? მიმეგობრდეთ. თქვენი ისე